წარმომადგენლები ფერმერებსა და ციტრუსის სფეროში დასაქმებულ მეწარმეებს შეხვდნენ. შეხვედრაზე მხარეებმა სამომავლოდ გასახსნელ ციტრუსის შემფუთავ გადამამუშავებელ ქარხანასა და ფერმერებისთვის განკუთვნილ ბიზნეს ესხებზე ისაუბრეს. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის როსტომ შერვაშიძის განცხადებით, შესწავლილია ყოფილი ციტრუსის გადამამუშავებელი ქარხნების ტერიტორიები და შესაძლებლობები, რათა სამომავლოდ სამინისტრომ სუსტად მოახდინოს რესურსების სწორად გადანაწილება. მისი განცხადებით შესაძლოა ყოფილი გადამამუშავებელი ქარხნების რეაბილიტაცია და ახალი ინფრასტრუქტურით მოწყობა მოხდეს. ამის საშუალებას ფერმერებს დაბალპროცენტიანი სესხები მისცემს. დღეს ჩვენ შევკრიბეთ ძველი შემფუთავი ქარხნის ხელმძღვანელობა. Sanam შევკრებდით ნოემბერ-დეკემბერში ჩვენ აღვრიცხეთ ყველა შემფუთავი ქარხანა, რომელიც ადრე წარმოებდა და მუშაობდა. დღეს გავაცანით ხელმძღვანელობას, ძირითადად იყო ჩვენი შეხვედრა სესხებთან დაკავშირებით, დაბალ პროცენტიან სესხებთან დაკავშირებით. ყველას დაურიგეთ პროექტი, გაეცნობიან, აი ძირითადი შეხვედრა ეს იყო. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს შეხვედრა, ასე ვთქვათ, სოფლაში მეციტრუსეებზე, ძირითადად ფერმერებზე ხარდაჭერა, იგივე იაფასიანი, გრძელვადიანი სესხებს რასაც ითვალისწინებს, პლუს შემფუთავი ქარხნის წარმოება, აგრეთვე შეიძლება სამაცივრე საწყობების შექმნა, პლუს კიდე წვენების გადამუშავებული ქარხნის შექმნა. და ძალიან კაი პროექტი არის და მივფიქრობ, რომ მთავრობის მხრიდან ხარდაჭერაც არის და ფერმერების მხრიდანაც დაინტერესება დიდი იქნება.